Ցალა მათხილშია სიმართლე კი არა, ასე გამოიხმაურა თბილისის მერის შინაგან საქმეთა მინისტრი რაკლი ღარიბაშვილის განცხადებას. გიგი უგულავა მისი დაკითხვის სურვილის თვალთმაქცობას უწოდებს და აღნიშნავს, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა დღეს დაადასტურა, რომ საჯარო ბიბლიოთეკასთან განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით გამოძიებას უკვე ჩამოყალიბებული პოზიცია აქვს. ასევე მინისტრი ცრუობს, როდესაც აცხადებს, რომ უარს ამბობ დაკითხვაზე. გიგი უგულავას განმარტებით ის უარს ამბობს მხოლოდ პოლიციაში მისვლაზე და ამით პირველ რიგში რიგითი პოლიციელებისა და გამომძიებლების ღირსებას იცავს, რადგან არსურს ისინი კიდევ ერთხელ გახდნენ ივანიშვილისა და ღარიბაშვილის ინსტრუმენტები ოპოზიციასთან ბრძოლაში. მე აზრს არ ვიცვლი და გამომძიებლებს კვლავ თბილისის მერიაში ველოდებინათ, ხომ მე იგი უგულავას განცხადებაში.